როგორ ვითარდება საქართველოში ღვინის ბიზნესი და ექსპორტი. Ამ საკითხზე ქართველი მეღვინეების სოფლის მეურნეობის მინისტრთან ერთად მსჯელობენ. შეხვედრას 45 ადგილობრივი კომპანიის წარმომადგენელი ესწრება და ზაზა გოროზიას ისინი იმ ხაროზებს გააცნობენ, რომელიც ღვინის წარმოებისა და რეალიზაციის პროცესში გასულ წელს გამოვლინდა. Ხდებით იმისათვის, რომ გავიაროთ თუ რა პრობლემები არის საერთოდ ამ სფეროში, ღვინის სფეროში, მიუხედავად იმისა, რომ შარშანი იყო ძალიან კარგი ზრდა, თორსაც ბევრად უკეთესი ზრდა გვაქვს, ვიდრე შარშანი იყო დაახლოებით ზრდიანობაში 25%-იანი ზრდა გვაქვს დღევანდელ დღესთან შედარებით და არის მაინც მეტი, ბევრად მეტი პოტენციალი, არის საჭირო ბევრი ურთიერთკომუნიკაცია, რაც მეტ საშუალებას მოწონს იმისათვის, რომ უფრო მეტი ექსპორტი მოხდეს ქართველებს. რაგისტვის მნიშვნელოვანი არის რა თქმა უნდა ექსპორტის ასე ვთქვათ ზრდის წახალისების ასე ვთქვათ მონიზებები, რომელსაც სახელმწიფო დგავს და მომულოშიც იმედია გადადგავს, ასევე არის თვლის საკითხები, რომელიც პრინციპში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია.